მასალობლის სახლში სოციალური კვლევისა და ანალიზის ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის პრეზენტაცია მოეწყო. დოკუმენტში რამდენიმე ძირითადი მიმართულება. მასალობლებზე არსებული და მოსალოდნელი მოთხოვნის განსაზღვრა ხუთი წლის ასაკის მოსწავლეთა პრობლემები, მასალობელთა აზრის სერტიფიცირებაზე და პროფესიულ განვითარებაზე. მასალობელთა დამოკიდებულება სერტიფიცირების მიმართ კვლევის მიხედვით არაერთგვაროვანია. პედაგოგთა ნაწილი მიიჩნევს, რომ სერტიფიცირება დროული და აუცილებელია, მეორე ნაწილის აზრით კი ატესტაცია დაგვიანებულია. ზოგადი განათლების სფეროში გატარებულ რეფორმას კლევებს დაფუძნებით ჩვენ შევმუშავებთ სამოქმედო გეგმას და სწორედ იმ მიმართულებებს გავითვალისწინებთ, სადაც მასწავლებლებს ძალიან ჭირდებათ ჩვენი დახმარება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ტრენინგების მიმართ ძალიან დადებითად არიან მასწავლებლები განწყობილი, როგორც ეს სწორედ ამ კვლევებმა აჩვენეს. ერთ მნიშვნელოვნად ან გამოკვეთილ დადებით შეფასება აქვს ისეთ ცვლილებებს, როგორც არის მასწავლებელთა პროფესიული სტანდარტის შემოღება, როგორც არის პროფესიული ტრენინგები, ანუ გადამზადების ტრენინგები, როგორც არის სასერტიფიკაციო გამოცდების შემოღება, როგორც არის ასე ვთქვათ მეთოდური სასწავლო მასალები, მათი უზრუნველყოფა და შემდეგ, ანუ ის პროცესები, რაც მასწავლებელს ადეკვატური განათლების ადეკვატური დონისთვის ამზადებს. ყველაზე კარგი ამ კვლევაში არის ის, რომ კვლევა არის ძალიან რეპრეზენტატიული, რაც ნიშნავს იმას, რომ მისი სანდოობის ხარისხი არის ძალიან მაღალი და ჩვენ შეგვიძლია ის შედეგები, რომელიც მიღებული ამ კვლევის შედეგად, საფუძვლად დაუდოთ ყველანაირ აქტივობებს.